საინფორმაციო ტექნოლოგიების სპეციალისტებზე მოთხოვნა გლობალურ ბაზარზე, კლავინდებულად მაღალია და ეს მოთხოვნა უდმივათ იზრდება. საქართველოშიც იმაზე თუ რამდენად კონკურენტუნარები არიან ქართული IT სპეციალისტები და რა შესაძლებლობა აქვს სურველებს IT მიმართველები დამატებით წოდნის მიღება ჩვენს ვეყანაში ჩვენ სტუმართან Swift-ის акселераციის პროგრამის ხელმძღვანელთან ბატონ თემო მაგრაძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონო თემო. თემო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენ სტუდიაში. ჯერ ზოგადი, ასე ვთქვათ, შესავლით დავიწყოთ. რამდენერთა ჩვენთვის პრობლემა პანდემიის შემდეგ ძალიან გაიზარდა. ხო, საინფორმაციო ტექნოლოგიების სპეციალისტებ ზე მოთხოვნა და ეს გლობალური ტრენდია. რამგomoreობა ამ სოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც ამკვეთრი. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. ნუეsalmები თქვენ ტერემაყურებს, ასე მადლობა კახა დიდი რომ დაინტერესდა ამ სფეროთი. პრინციპში ამ სფეროთი დაინტერესებული არ ამარწოთ თქვენ არამედ თელმსოფლიოს სამყვანის კომპანიები არიან, რადგან როგორც თქვენ აღნიშნეთ, თელმსოფლიოში არის ძალიან დიდი დეფიციტი აა პროგრამული უზრუნყოფის მიმართულებით, რა თქმა უნდა, საქართველოს გამოონაკლისი არ არის. ა პირიქით, საქართველოს და ადამიანებს უფრო უნდა სხვა კომპანიებ ზე იმუშაონ ქეგნის გარეთ, რადგან ამასღაურება სოფლიო ბაზარზე ძალიან მაღალია და სპეციალობა იძლევა ამ დისტანციური მუშაობის საშუალებით. და ჩვენ ზუსტად ის კომპანია ვართ Swift Digital, რომელიც ამის საშუალებას ადამიანებს, ქართულ ადამიანებს აძლევს, რადგან პირველ რიგში მინდა ორი სიტყვით თქვა რომ ეს კომპანია 2017 წელს ჩამოყალიბდა ქართველი ახალგაზრდა ბიჭების მიერ. ძალიან მეგობრებს უნდა ეხლაც ერთად შრომობდათ, მუშაობთ და 2000 შარშან წინ კომპანია გახდა Making Sciences, ესპანური ერთ-ერთი დიდი გლობალური აა კომპანიის წევრი, ანუ ერთი ოჯახის წევრი გახდით ჩვენ ორი კომპანია, რომლებიც ехла практикулат виждевит сашвалбасо საქართველოში სვიჩი დასაქმებული ადამიანები შეძლებენ მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში ძალიან ბევრი კომპანიაში იმუშაო ჩვენი დახმარებით ანუ ჩვენი აიტი სპეციალისტები რამდენიც ასე ვთქვათ კარგები არიან ძალიან უხეშოთრო ვიკითხოთ და რამდენიც კონკურენტუნარიანები არიან გლობალურ ბაზარზე იმიტომ რომ ა კონკურენცია ქვეყნის მასშტაბით უკვე აღარ ხდება ხო აიტი სფეროში მინდა გითხრათ რომ ჩვენი აიტი სპეციალისტები ძალიან კარგები არიან ძალიან ძლიერები არიან მაგრამ ცოტანი არიან რეალურად კონკურენტ მარამი რა თქმა უნდა არიან, იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩვენი კლიენტების 80%-ზე მეტი არის ქვეყნის გარეთ. ჩვენი IT სპეციალისტები მუშაობენ ისეთ დიდ კომპანიებთან, როგორც არის Google, Amazon და ასე შემდეგ. ანუ რეალურად Making Sciences ეს ესპანური უზარმაზარი კომპანია, რომლის წევრები ჩვენ ვართ, გვვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენებმა ქვეყნის გარეთ იმუშაონ იქაური ანაზღაურებით, რა თქმა უნდა, რომელიც ძალიან მაღალია. და ნუ შეუძლიათ ფუფუნება ძალ გაერჩიონ პროექტებიც კი ანუ ყველა პროექტზე ჩვენ არ ვაძლევთ უფლებას რომ იმუშავონ პირიქით რაც მათთვის უფრო კომფორტულია იმას ა ვიყენებ და იქ ვასახმებ. კი ბატონო, ესე იგი დეფიციტია კადრების, რაც მე უშუალოდ მე მგონი საინტერესოндай იყოს, matcher ჩვენი მაყურებლისთვის ხო. აი ამაზეც რო გითხრათ, იმიტომ რომ ამდენადაც ხვდებით, თქვენი ეს аксеლერაციის პრობლემა, პროგრამა بودიში რომელიც USAID-ის მხარდაჭერით ხორციელდება, სწორედ აი ამ დეფიციტის აღმოფრિસ્კენ არის მიმართული. ხო აი ზოგადად რო გითხრათ ამ პროგრამის შესახებ და მე რა უკვე დეტალებშიც შეგეკითხებით. კი ბატონო, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს аксеლერაციის პროგრამა ახალი დაწყებული ჩვენ არ გვაქვს. randomime წლის წინ სამი წლის წინ შესაძ ჩვენ დავინახეთ რომ ქვეყანაში არის деფიციტი და ადამიანებს უნדת რეალურად რეალური წოდნა მიიღონ რეალურ კომპანიებში მაშინ დაიწყეთ ჩვენ ერთი დიდი პროექტი რაც არის акселераცია цель ჩვენ да вицкать гავიцкать хас гауснем какие скил в академия რომელიც უფრო მეტს шаოვებას издлеваро უფრო მეти ადამიანები ჩაერთოს ამ ტექნოლოგიურ სფეროში რაც შეეხება ის შეუძლია მოხwebdriver პროგრამაში პროგრამაში განსხვავებული სკილისგან შეუძლიათ მოხდნენ ადამიანებს ნებისმიერ ადამიანს რომელსაც აქვს კარგი საბაზისო ცოდნა აიტი სფეროში აიტი სფეროში ხალს უსმენ და მინდა განვასხვავო და აღვყვე 20-დან 25 მიმართულებამდე ჩვენთან switch არის საშუალება ადამიანი დასაქდეს როგორც პროგრამული უზრუნველყოფა ეს მარტულებით ასევე цифрული მარკეტინგის მიმართულებით. რა ძალიან კარგია თქვენ რო აღხსენეთ USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამა. ეს პროგრამა, რომელიც ჩვენ უკვე რამდენიმე წელია გვასაფორტებს და ნოემბერში კიდევ ახალი гранტი მოგცა, რომელიც გვაძლევს საშუალებასო, სასლო პროგრამები, მიდგომები, რბილი უნარები კიდევ უფრო გავავძლიერო და რა თქმა უნდა საერთაშორისო აღიარებած მივიღოთ ჩვენ როგორც აი ამ სერტიფიკატის გამცემე, გამცემო ორგანიზაცია. აი რამდენ წლიანია ეს პროგრამა მოწემული და რამდენი ახალგაზრდა დაინტერესებული ადამიანი ა მიიღებს ასე ვთქვათ ცოდნას და გარკვეულ უნარებს და სერტიფიკატებს და ასე შემდეგ ამ პროგრამის გავლის შემდეგ. რა რაოდენობებში არა. თილოფომე მოკლედ თილაპარაკო, იმიტომ რომ დროში ჩავეტიო, თორე სასაუბრო ძალიან ბევრია. პირველ რიგში მინდა ავღნიშნო რომ ა ჩვენ პროგრამაში მოხwebdriver-ის შემდეგ ადამიანები 6-ითვის გამოებასში სწავლობენ მაგრამ განსხვავებით ჩვეულებრივი სასწოლის სას ადამიან თეორიულ ცოდნას იღებს და რა თქმა უნდა ეს ის ძალიან კარგია ჩვენთან არის კომპლექსური მიდგომა გარდა ტექნიკური სილაბუსისა, რომელიც 6 თვის განმავლობაში ყოველთვიური გამოცდებით, შეფასებით, შემოწმებით გადის, ყავს მენტორი, პირადი, რომელიც ერთ-ერთ ძემუშავებ მას კონკრეტული მიმართულებით, მაგალითად iOS developer-რომ თუ უნდა ადამიანს iOS-ის senior developer-ი ეხოლება მენტორად, რომელიც მას 6 თვის მანძილზე, ანუ ასწავლის ყველა დეტალს და პროექტებში ერთვას. მეორე რაც ძალიან დეფიციტია და რაც ყველაზე მაგ რაც ზრდის IT developers-ს ეს არის რეალურ პროექტებთან ხელმისაწვდომობა. ანუ ერთია რომ სწავლის დროს კი თეორიულ ცოდნას იღებთ, მაგრამ ამ თეორიული ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება არის ძალიან დეფიციტური ა ამბავი ჩვენ ბაზარზე და ზუსტად მაგას ვაძლევ ჩვენ ადამიანებს. ჩვენთან ერთის ხვრივ ჩვენ გვაქვს 7 და პროექტები, რომელშიც ყველა ინტერნი, ვინც მოხდება ჩვენთან, ertueba და რეალურ საქმეს აკეთებს, ა რეალურ პროექტებს კეთებს. ანაზღაურებადია, ხო ეს პრაქტიკული. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ფაქტობრივად, ისინი იღებენ ანაზღაურებას და მოხდება რთულია ჩვენთან მარტივი არ არის, რადგან მარტივი სტატისტიკა რომ გითხრათ, თვითონ გამოცხადებაზე 3000-ზე მეტი რეზიუმე შემოგდის და სადღაც 70-დან 100 ადამიანამდე აყვავს ჩვენ اول მიღებასი ანუ რეალურად წელიწადში ორჯერ 120-150 ადამიანი ჩვენთან 가დის акселераციას, მაგრამ რა თქმა უნდა, გამოცხადების გარდა ჩვენ ბიზნესი ვართ, ვითარდებით და არ ვიზღუდებით რაღაც კონკრეტული თარიღებით და ანუ რაღაც წესებით. ჩვენ თუ დაგვჭირდა დღეს ნახეთ, რომ ბაზას დეფიციტი აქვს, რაღაც გარკვეული მიმართულებით, ჩვენ იმ დღესვე გამოვაცხადებთ მიღებას და იმ დღესვე შევძლებს დამატებითი კიდე ინტერნები ავიყვანთ. კი ბატონო, აი ისე გლობალურ, ასე ვთქვათ, პერსპექტივებ ზე რო ვილაპარაკოთ ქართული IT კომპანიებისთვისა ને ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანისთვის, ვთქვათ, ვინც ინვესტირება სამმიმართულებით აპირებს, ხო? რამდენადაც ხვდები, საკადრო რესურსი, ადამიანური რესურსი მოდი უფრო ასე ვთქვათ, ადამიანური კაპიტალი აქ გადამწყვეტი არის IT სფეროში. და თქვენი კომპანიის მაგალ ითიც როგვიკითხოთ. აი გარდა ამ პროგრამისა, ვთქვათ, და იმ საგანმათლებლო საქმიანობისა, რასაც თქვენ ახორციელებთ IT სპეციალისტებთან მიმართებაში. აი, რამდენად თქვენს თანამშრომლებში დაagroვილი ცოდნა, ცოდნის გაზიარება მოხდება, ვთქვათ, ბაზარზე, რო ზოგადად ქართული IT სპეციალისტები ან ვთქვათ, სხვა დამწები კომპანიები, ახალგაზრდა კომპანიებიდან თუ მიიხვთ საქმე ყველასთვის იქნება, ხო? აქ მაგაზი კონკურენციაში აი სხვებისთვის ხელმისაწვდომი რო გახდეს ის თქვენი წოდნა და გამოცდილება ამაზე თუ გიფიქრია და ამაზე რამის თუ აქვს კი ნა პირველ რიგში კომენტარს გავაკეთებ რომ ყოველს ეყოფა და ყოველთვის იქნება ბაზარი ამაზე რომ რეალური ციფრები თქვა შარშან გამოცხადებული სტატისტიკით ამერიკას მარტო 1 მილიონი დეველოპერის საჭიროება აქვს დღეს ბაზარზე ანუ რეალურად საქართველოსში რამდენი დეველოპერი წარ უნდა გაახდეს ყველასთვის ხელმისაწვდომი ბაზარი შეიძლება იყოს ბაზარი შეიძლება იყოს და თან ძალიან მაღალი ანაზღაურებით და თან დიდი კონკურენცია წარჭირდება აქეთ არის კონკურენცია ჩვენ დეველოპერები რომ წარმოქმენა ქონდეს კარგად ყოველდღე რამდენიმემ ოფერს იღებენ სხვა კომპანიებისგან როგორც საზგварგარეთ ასევე означинг, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ისეთ კომფორტს უქმნით, მაგრამ ყოველდღიურად რომ ჩვენ უფრო მოხერხებული კომპანია ვართ. ხო, მაгази ლეგენდები და საიტი სპეციალისტების კომფორტზე მეორე, ნაწილი, რაც თქვენ თქვით ხელმისაწვდომობა. ჩვენ კომპანიაში გარდა იმ ყოველდღიური ჩვენი საქმიანობისა, რაც ნიშნავს დეველოპმენტის, ანუ კომპანიებზე მიkehrav eb asve პროდუქტების შექმნა და სხვა მრავალი, ჩვენ გავაკეთეთ რაღაც სამი დიდი ეტაპი გვაქვს ჩვენ კომპანიაში. ერთი აქსელერაციის პროგრამამდე გვაქვს skill academy რომელიც უკვე თქმის ერთი წელიწადი ამ ივლისიდან ფუნქციონირებს და 1000-მდე სტუდენტი სწავლობს რომლებიც ნულიდან იწყებენ და მიდიან იმ დონეზე რომ კარგი დამწები developer-ი კარგი საზორი რა თქმა უნდა იღებენ მეორე ეტაპი არის უკვე რომელსაც დიდი კონკურსია ეს არის акселераციის პროგრამა რომელიც 6 თვეში ადამიანს ხდის კარგი junior developer-ად ეს junior-ი ჩვენთან ას პეროდში არის მიღებული სიტყვა, რომელიც ანუ ძალიან კარგი დონე სპეციალისტს ნიშნავს. და რა თქმა უნდა, акселераციის პროგრამის დასრულების შემდეგ 80% ვინ ჩვენთან გაივლის პროგრამას, იღებენ შემოთავაზებას სამსახურის ჩვენთან დასაქმდნენ. იმავე დროს და რა თქმა უნდა, ხელფასი უორმაგდება ზუსტად ა მუნიკალური სისტემიდან გამომდინარე USAID-ის პროგრამაც მეორეთ მოგწoa უკვე гранტი და აა პრინციპში USAID-ის მთავარი მიზნoma არის რომ განავითარო ბიზნესი ქვეყანაში, რომ უფრო გაფართოვდეს და ჩვენ მაგაში ხელს უწყობთ თავის თორ. და მე სამე არის უკვე ის არშბული დეველოპერები რომლებიც ჩვენთან მუშაობდნენ, მუშაობას იწყებენ დასაქმვენ სხვადასხვა ბაზარზე. საკათულოს არის მშრავლოვანი ბაზარი ჩვენთვის დაახლოებით 20%ა ჩვენი საერთო მომსახურების ამ საკათულოს ბაზარით დანარჩენი უკვე ქუეყნის გარეთ. და ერთ-ერთი მთავარი ხიბლი ჩვენი კომპანიას არის ის რომ ზოგადად დეველოპერის საქმიანობა არის მრავალფეროვანი და ერთი დაიგივე საქმიანობაზე დეველოპერს დიდი ხნის მანძილზე ანუ კომფორტში არაგდება. ამიტომ ახალგაზრდა პროექტები განსხვავებული კლიენტები უნდა, ამიტომ როცა ჩვენ დაახლობებით ძალიან დიდი რაოდენობა კლიენტებისა და სხვადასხვა პროექტები თქვენ შეგვიძლია ნებისმიერ დროს ადამიანები გადავრთოთ ერთი პროექტიდან მეორეზე, შეუცვალოთ მას პირობები, შეუცვალოთ სამუშაო ადგილი, რაც ნიშნავს, რომ დღეს 15 ადამიანი ყავს ესპანეთში ალიკანტეში გაშენებული და იქიდან მუშაობენ ჩვენი ესპანური ძედა კომპანიასთან ერთად. ანუ რეალურად ვაძლევთ ყველანაირ შესაძლებლობას იმისთვის და ოპორტუნიტის, რომ რაღაც ბედნიერებაც კონდეთ მუშაობასთან ერთად. შვენიერი ძან კარგი ასე ვთქვა ოპტიმიستური ნოტაზე დავასრულეთ ჩვენი ამბავი. აი ეხლა კიდე ერთ ის ვიტყვი რომ ეხლა ვაცხადებთ ჩვენ თებერვალის დასაწყისში გამოცხადება კიდე ახალი მიღება რომელიც მარტის ბოლოს უკვე შეუდგებიან სწავლას ახალი ინტერნები ასე რომ ანუquela ყურადღები ტიპოს ახალი პროგრამა გრძელდება. კი ჩვენ გახსნასაც გავაკეთებთ თქვენც მოგიწევთ თუ უესტუმრები ძან ვაღმობებით ასე რომ აო დიდი მადლობა კიდევ. წარმატებებს გისურვებთ, ძალიან ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ და კარგად ზარად გახართ, ნახვამდის ბატონო თემო.